მთელი ზაფხული ორითვია წყალი წვეთი არ მოსულა. ასეთი განუკითხაობა თუ ამ პერიოდში შეიძლებოდა არ მეგონა. კაციშვილი არც გამკითხავი არ არის, კაციშვილი არც მზრუნველი არ არის, არავინ არ აზრუნოს იმაზე, რომ სოფეში წყალი მიწოდება მოგვარდეს. ჩვენ ვნახეთ, რომ გადათხრილია თითქოს ეს წყალგამყვანი მილები და აბა რაკეთდებოდა? აბსოლუტურად არაფერი არის გაკეთებული. იქნა გადათხრილი მითომ, თვალის დასანახად, მაგრამ ფაქტიურად არაფერი არ გაკეთებულა. მოდი, სურათებს წიღი. ჰა? აბა ეს ტიჭირიანი, ტიჭირი. მოდი, აბა მოდი. მოდი, აბა ხელი გამოშორდა. მე მეორე ხელიც. წყაროს წყალი, რომელსაც სოფელი იყენებს დასალევად, ერთი უბანი, იმიტომ რომ ონკანზე მოსული წყალი დასალევად არ ვარგა. გააკეთეს ქვები, თააშენეს, რომელიც თქვენც ნახეთ, მაგრამ წყალი არ მოდის თვითონ გაკეთებულში. რაც გააკეთეს, ეს არის თანხების ყუილად გადაყრა რა. არანფერი არ გაკეთებულა ფაქტიურად. თანხა გამოიყო, მაგრამ რისთვისაც გამოიყო, მიზანი არ არის შესრულებული. და ახლა დაკენებული და ვაკეთებ, ამ 3-4 დღეში მიეწოდება წყალი. წყალი ესე ისხმება სტადიონთან. უაზროდ იღრება წყალი და ამ დროს სოფელში არ არის წყალი. ეს რატომ? და ახლა იქაც სამუშაოები მიმდინარეობს. გააკეთებენ იქ, დავკეთავ და იმას შეცვლიან იმ ბადუშს და იმას.